უცხოეთში მოღვაწე ქართველი მხატვრის პირველი პერსონალური გამოფენა თბილისში. როლანდ შალამბერიძის ექსპოზიცია თბილისის გალერეა მასპინძლობს, სადაც მხატვარმა ბოლო სამი წლის განმავლობაში შექმნილი ტილოები წარმოადგინა. მისი ნამუშევრები წლებია საფრანგეთში, გერმანიაში, ავსტრიასა და ფინეთში იფინება. Ეს ჩემი პირველი ჩვენება არის საერთოდ ხალხისათვის. შევეცადე რაც შეძლებს დავაროთ მიჩვენებინა ეს, რაც ძალიან მინდოდა მიჩვენებინა. ამ ექსპოზიციას ქვია კინის ნაპირი. ეს არის ასეთი კონცეპტუალური თემა, რომელიც საერთოდ როგორც ლაიტმოტივი დასდევს ამ გამოფენას.